სამწუხაროდ ჩვენ ამ საქმეებთან დაკავშირებით გვაქვს მავნე პრაქტიკა. სიდისის პატიმრების პროცესები რომ რამდენიმე სხდომის განმავლობაში იყო დახურული, იყო დაუსაბუთებლად, თუმცა იმ დაუსაბუთებლობის შემთხვევაშიც და უკანონობის შემთხვევაშიც რაღაც კომენტარი გააკეთა მოსამართლემ. დღეს რაც მოხდა, ნუ კარგი არის უარესებ შემთხვევაში რომ არ დაიხურა მთლიანად რამდენიმე პროცესი და მხოლოდ დღევანდელი დაიხურა, თუმცა ობიექტურობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ არ არსებობდა საფუძველი, რომლის გამოდაც შეიძლებოდა პროცესი დახურულიყო. ამასთან დაკავშირებით სასამართლოსაც არ გაუკეთებია რაიმე სახის განმარტება, რატომ დახურა პროცესი და კონკრეტულად რომელმა მოქალაქემ დაარღვია რაიმე წესი. გარდა იმისა, რომ ერთ-ერთმა მოქალაქემ მიუთითა, რომ უბრალოდ პროცესების ამ ფორმით გაგრძელება არის შეუძლებელი, იმიტომ რომ მინიმუმ სიდისის პატიმრები არიან უჭმელი და ამიტომ მათ მინიმუმ საკვები სჭირდებოდათ. რაც შეეხება მედიას, როდესაც პროცესი იხურება, ნუ ერთი არის რომ მოქალაქეებისთვის იხურება და მეორე საჯაროობის პრინციპი რამდენად არის ამ დროს უზრუნველყოფილი. მაშინ, როდესაც იხურება პროცესი და ასეთ დროს მედიაც გადის, ამას სჭირდება დასაბუთების კიდევ უფრო მაღალი სტანდარტი, ვიდრე რიგით შემთხვევაში. დღეს არ არსებობდა არანაირი საფუძველი, რომლის გამოდაც მედია სრულად უნდა გასულიყო პროცესიდან და არ გაშუქებულიყო ის მოვლენები, რომლებიც შემდგომ განვითარდა. რაც შეეხება შემდგომ განვითარებულ მოვლენებს, საზოგადოებას უნდა ვუთხრათ, რომ მიუხედავად ივლისში განსაზღვრული 14 პროცესისა, რომელიც მიმდინარეობს არაადამიანური პირობებით და თითქმის ყოველდღიურად არის პროცესი განსაზღვრული, მოსამართლემ კიდევ ორი პროცესი ივნისის თვეში დაგვიმატა, ისე რომ ადვოკატებთან არ ყოფილა შეთანხმება, ვინაიდან რამდენიმე ადვოკატმა პროცესზე პროტესტი გამოთქვა, რომ მათ არ აქვთ შესაძლებლობა, რომ ამ დღეებში დაესწრონ, რადგან ნაწილი არ არის ქვეყანაში, ნაწილი კი აცხადებს, რომ მათ აქვს სხვა პროცესები. პირადად ჩემი მოსაზრებით შემიძლია ვთქვა, რომ არაერთი პროცესი მაქვს ასევე დანიშნული გარდა ივლისის თვისა, ასევე ივნისში, რომელიც ემთხვევა ამ პროცესებს, თუმცა მოსამართლე ამბობს, რომ ასეთ დროს სახაზინო ადვოკატით უზრუნველყოფს სიდისის პატიმრების დაცვას. რამდენად 13 ტომის გაცნობა სიდისის პატიმრების საქმეზე შეძლებს სახაზინო ადვოკატი ერთი ან ორი დღის განმავლობაში, ეს უკვე საზოგადოებამ და სასამართლომ შეაფასოს, ჩვენ ამას შევაფასებთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სწრაფი მართლმსაჯულება არ არის უპირველესი, ჩვენთვის არის სამართლიანი მართლმსაჯულება, რომელიც შეიძლება განხორციელდეს იმ პირობებშიც, რომ 9 თვის განმავლობაში თუ ვერ დადგება განაჩენი, ეს იქნება გამამართლებელი თუ გამამტყუნებელი და აუცილებლად უნდა იყოს გამამართლებელი. ასეთ შემთხვევაში სიდისის პატიმრები დატოვებენ საპატიმროს, ისინი არ იქნებიან პატიმრობაში და საქმე მაინც გაგრძელდება. ანუ მოსამართლე არ არის შეზღუდული შინაარსობრივად 9 თვით მან 9 თვეში აუცილებლად არ უნდა დააყენოს განაჩენი. თუ შეატყობს, რომ პროცესი ისე ვერ მიდის, რომ საქმისთვის მნიშვნელოვანი გარემოებები არ არის გამოკვეთილი, ასეთ შემთხვევაში უბრალოდ სიდისის პატიმრები დატოვებენ საპატიმრო დაწესებულებას, რაც როგორც ჩანს არ სურს არც პროკურატურას, არ სურს არც სასამართლოს და ცდილობენ, რომ 9 თვის განმავლობაში რაც შეიძლება მეტი პროცესი მოასწონონ, რაც შეიძლება მეტი არარელევანტური მოწმე იქნეს მოყვანილი პროკურატურის მხრიდან და მათი თითქოს არგუმენტები გამოკლეული სასამართლოში.